თანამედროვე ტექნოლოგიების გამოყენების საერთაშორისო გაცვლითი პროგრამებისა თუ მაღალ კვალიფიციური კადრების წყალობით ჩვენი ქვეყნის უმაღლესი განათლების ბაზარზე მზარდი და დიდი კონკურენცია. საერთაშორისო ორგანიზაცია ვებომეტრიქსი უნივერსიტეტების სამეცნიერო წარმატებას და მათი ონლაინ რესურსების გავლენიანობას იკვლევს და შედეგად ყოველწლიურად მსოფლიო უნივერსიტეტების რეიტინგს ადგენს. იანვარში მორიგი ასეთი კვლევა გამოქვეყნდა, რომლის თანახმად საქართველოს უნივერსიტეტი რეგიონალური უნივერსიტეტების ტოპ 10-ში შევიდა, ჩვენი ქვეყნის უნივერსიტეტების 5-ში და კერძო უნივერსიტეტებს შორის საქართველოს უნივერსიტეტი პირველ ადგილს იკავებს. ამ წარმატების აღსანიშნად საქართველოს უნივერსიტეტის რექტორი კონსტანტინე თოფურია მოვიწვიეთ დღეს სტუდიაში. გამარჯობა კონსტანტინე, მადლობა ჩვენს გადაცემაში მონაწილეობისთვის და რა თქმა უნდა პირველში უნდა მოგივლოცოთ ეს წარმატება, იმიტომ რომ ახლა რა სტატისტიკაც გამოვავლინე ამ კვლევაზე დაყრდნობით ნამდვილად იმსახურებთ მოლოცვას. თუ შეიძლება რომ აგვიხსნათ რა პრინციპით და რა კრიტერიუმებით იკვლევს უნივერსიტეტებს ეს საერთაშორისო ორგანიზაცია და როგორ ანიჭებს მათ ადგილებს რეიტინგში რის მიხედვით? მადლობთ, მივესალმები ტელემაყურებელს, მადლობთ მოლოცვისთვის. რამდენად თქვა, რომ სიამბეში არა მარტო საქართველოს უნივერსიტეტს ეკუთვნის მოლოცვა, მთელ საქართველოს ეკუთვნის, იმიტომ რომ თუ ჩვენ გვინდა რომ სოფლიოში დავიკვიდროთ ადგილი როგორც საგანათლებლო ჰაბმა, რეგიონალურ საგანათლებლო ჰაბმა, და მნიშვნელოვანია რომ ჩვენი უნივერსიტეტები წინაურდებოდნენ საერთაშორისო რეიტინგში. ისო საქართველოს უნივერსიტეტი დაწინაურდა 2000 ადგილით წინ წავიდა საერთაშორისო რეიტინგში. ეს ზოგადად ყველა ქართული უნივერსიტეტისთვის კარგია, ზოგადად საქართველოსთვის კარგია. რაც შეეხება ვებომეტრიქსს, ვებომეტრიქსი არის ზოგადად სოფლიოში რამდენიმე ყველაზე რეპუტაციული მარეიტინგებელი კომპანია არის, რომელიც სოფლიო უნივერსიტეტების რეიტინგს იკვლევენ. ამ შემთხვევაში ვებომეტრიქსი ჩვენთვის ყველაზე უფრო საინტერესოა, იმიტომ რომ განსხვავებით სხვა ასეთივე რეპუტაციული ორგანიზაციებისგან, როგორც არის TIME-ი, QS-ი, Shanghai Ranking-ი და ასე შემდეგ, ეს კომპანიები იკვლევენ მხოლოდ 1000-1200 უნივერსიტეტს სოფლიოს მასშტაბით, საუკეთესო ტოპ უნივერსიტეტებს იმათ რეიტინგს აკეთებენ და ასეთ უნივერსიტეტებში ჯერჯერობით ქართული უნივერსიტეტები ვერ ხვდებით. იყო რამოდენიმე ჯერ TSEU მოხდა და მე ვერ მოხდა, ხო? იმიტომ რომ ზოგადად ქართული უნივერსიტეტები ვარც სადღაც ძირითადად 10000 ადგილის მიღმა. მაგრამ ვებომეტრიქსი აფასებს 30000 უნივერსიტეტს და ამიტომ ჩვენ დავინახოთ ყველა ქართული უნივერსიტეტის სადარი. ნუ საქართველოს უნივერსიტეტებს 4000-ზე შეფასება, აი რაზე დაყრდნობით მოგანიჭებდათ თქვენ თქვათ საქართველოს კერძო უნივერსიტეტებს შორის პირველ ადგილს რეგიონის მასშტაბით 10-ში მოხდით და ზოგადად ჩვენი ქვეყნის უნივერსიტეტებს შორის 5-ში. აი ზოგადად გასაგებია რომ დიდი სახელმწიფო უნივერსიტეტები მათ შორის ჩვენს რეგიონში არა მარტო ქართული, არამედ სოფლიო აზერბაიჯანული უფრო მოწინავე პოზიციებზე არიან. აქ არის მრავალწლიანი ისტორია მათი, რაც უმაგრებს ზურგს, მაგრამ ისო საქართველოს უნივერსიტეტი საუკეთესო კერძო უნივერსიტეტია, ეს ძალიან დიდი წარმატება რეგიონში საუკეთესო კერძო უნივერსიტეტია. რა თქმა უნდა, ვებომეტრიქსი იგივე მეთოდებით აფასებს უნივერსიტეტებს, როგორც სხვა მარეიტინგებელი კომპანიები, ანუ თელ რიგ რაღაცეებს, ვთქვათ, როგორც არის სტუდენტების წარმატება და ასე შემდეგ, ზოგადად რა წვლილი აქვს უნივერსიტეტ საზოგადოების განვითარებაში, ან ყველაფერს გარკვეული ირიბი მეთოდებით აფასებს. ყველაზე პირდაპირი მეთოდები ეს არის პროფესორის შეფასება, ანუ რამდენად მაღალი ხარისხიანი პროფესორი ასწავლის ამა თუ იმ უნივერსიტეტში. და ეს არის ყველაზე მთავარი ერთ-ერთი ერთად უნივერსიტეტს ვაფასებთ. უნდა ვაფასებთ. ხო, მაგრამ ახლა მინდა გავიაზროთ ის, რომ შეფასება მოხდა პანდემიის წელს, ხო? აი საინტერესოა მაგალითად თქვენი უნივერსიტეტი ამ გამოწვევებს როგორ შეხვდა? ახლა მივხვდით, რომ ერთ დღეს ჯერ დაიწყო საუბარი იმაზე, რომ შეიძლება უნივერსიტეტები დაიკეტოს და გადავიდნენ ონლაინ და მერე გამოცხადდა და შესრულდა კიდეც და თითქმის მთელი წელი სწავლა მიდიოდა სწორედ დისტანციურად, ხო? ну შეფასება მოხდა რა თქმა უნდა პანდემიის წელს, მაგრამ მონაცემები არ იყო აღებული მხოლოდ იმის, ხო? და ზოგადად უნივერსიტეტის ერთ დღეში არ მისულა ასეთ მდგომარეობამდე. ზოგადად საქართველოს უნივერსიტეტი მრავალი წელია გამოირჩეო მთელი რიგი მაჩვენებლებით, მაგალითად არის თქვენი ციტუარა, მაგალითად შაშან საქართველოს უნივერსიტეტის იურისტების გუნდმა მოიგო სოფლიო სამართლის კონკურსი და მოუგო ყველაზე ცნობილ სამართლის სკოლებს, მოუგო ბოსტონის სკოლას,
Pepper Dimes, და ასე შემდეგ, რომელიც სოფლიოში ცნობილები არიან. ხო, სოფლიო ჩემპიონი იყო საქართველოს ისტორიაში პირველად. ჩვენი ბიზნესის სტუდენტები მუდმივად დადიან ინოვაციების და სამეწარმეო მენეჯმენტის სოფლიო კონკურსებზე. გარდა ამისა, ზოგადად სასწავლო პროცესი არის ჩვენთან ძალიან პრაქტიკაზე ორიენტირებული. ჩვენთან არის Data Factory, ესეთი სივრცე, სადაც ჩვენ ვეხმარები სტუდენტებს საკუთარი ბიზნესების შექმნა და არა მარტო ჩვენი სტუდენტები მოდიან სხვა შორისი და უნივერსიტეტი აფინანსებს წარმატებულ პროექტებს, გარდა ამისა, რომ მათ საშუალება აქვთ, რომ გავიდნენ, გააკეთონ თავისი პროექტების pitching-ი სხვაგან და უნივერსიტეტი ეხმარება, რომ მოიწვიოს. მე ხო გისმენთ სიამოვნებით და ეს თემები და თქვენი წარმატებები ვიცი, იმიტომ რომ წლების წინ ვასწავლიდი საქართველოს უნივერსიტეტში, უბრალოდ შემდეგ დროის სიმცირის გამო ამას ვეღარ ვახერხებ, მაგრამ მე კიდე მოახერხებ რაღაცას. მეც მაქვს ამის იმედი, არაფერი არ ჯობია. მომავალ თაობებთან მუშაობას და ახალი ნიჭიერი ადამიანების აღმოჩენას ჩვენს პროფესიაში. მაგრამ მე მაინც მინდა კითხოთ, თქვენთვის რამდენად რთული იყო ეს პანდემიური წელი, ან რამდენად დროულად შეძლეთ ადაპტირება დისტანციურ სწავლებას? ჩვენ პრაქტიკულად ყიცილად მოახერხეთ გადასვლა დისტანციურ სწავლებაზე. მე არ ვიტყოდი, რომ ეს არის საუკეთესო ფორმა სწავლების, თუმცა ისე უნდა თქვათ, რომ აქაც არის რაღაც მნიშვნელოვანი რაღაცები, რაც არ უნდა დავკარგოთ პანდემიის მერეც, ხო? ზოგადად ნებისმიერ ადამიანსაც და ორგანიზაციას ახასიათებს გარკვეული ინერტულობა, ანუ ადამიანს არ გვინდა, რომ ჩვეულ ცხოვრებიდან გადაუხვიოთ, მაგრამ ხანდახან ესეთი კატაკლიზმები და ესეთი, როგორც არ ვთქვათ, ომი, პანდემია თუ ასე შემდეგ, გვაიძულებს ხოლმე, რომ გამოვიდეთ ჩვენი კომფორტის ზონიდან და რაღაცა შევქმნათ ახალი. ამას და ვიცი, რომ შექმნით IT პლატფორმა, რომელზეც ძალიან მალე გადაბარგდნენ სტუდენტები და ადვილად გააგრძელეს სწავლა. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი და გამოარჩევს თქვენს უნივერსიტეტს. ძალიან ოპერატიულად მოახდინეთ, ვიცი, ეს პროცესი. ახლა მინდა კითხოთ, აი პანდემიამ რა გამოავლინა? 6 სკოლას აერთიანებს საქართველოს უნივერსიტეტი. ვთქვათ, რომელი პროფესიებისადმი ან რომელი პროგრამების შესწავლისადმი გაჩნდა უფრო დიდი ინტერესი? აი სწორედ დისტანციური სწავლების პერიოდში. მე ვიტყვირო და რომელიმე პროგრამაზე გამოიკვეთა, თუმცა ჩვენ შევწელით, რომ ახლა იყო გარკვეული სახელმწიფოც დახმარებაც, რომ სახელმწიფო დაუშვა მთელ რიგ ისეთ მართულებს, როგორც თქვა მედიცინა, რომ მედიცინა შეუძლებელია დისტანციურად ასწავლო, ასე შემთხვევაში ქონდა საშუალება, რომ კლინიკებში სტუდენტები გაგვეშვა და ჩვეულებრივი მეცადინება ყოფილიყო. რაც შეეხება დისტანციურ სწავლებას, ეს თქვა სამედიცინო სკოლის სტუდენტებს, ხო? თელიქსაც შეესწავლა სტუდენტებს სკოლის, ხო, რომელიც ამ პროგრამებს სწავლობენ. ისეთ რა შეეხება დისტანციურ სწავლებას, თელრიგ მართულებებში ნაკლები დისკომფორტი გამოიწვია ამან, მაგალითად თქვა იგი IT მეცნიერებებში ნაკლები დისკომფორტი გამოიწვია, ვიდრე თქვა უფრო ისეთ მიმართულებებში, სადაც მეტი ჩართულობა საჭირო და პრაქტიკაში მასწავლებელთან ყოფნა, სადღაცა ყოფნა არის უშუალოდ საჭირო. თუმცა ამ სემესტრიდან ჩვენ როგორ ვფიქრობთ, რომ საშუალება გვექნება, რა თქმა უნდა, თუ ეპიდემიური სიტუაცია მოგწევს ამის საშუალებას, ჯერჯერობით ასეთი პერიოდი ჩანს, რომ მოგწევს საშუალებას, ჩვენ გარკვეული რეგულაციების დაცვით მოახერხებთ ორივე რეჟიმში სწავლის გაგრძელებას. ანუ ზოგიერთ სტუდენტს, რომელსაც მეტი რისკი აქვს, თუ შეიძლება ოჯახში ყავდეს, თქვა რისჯუფის პერიოდი და თქვა ერთჩინოს, რომ დისტანციურად გააგრძელოს სწავლა, ის გააგრძელოს დისტანციურ სწავლას, მაგრამ ის სტუდენტები, ვისაც თქვა შეიძლება მოხდილის აქვთ COVID-ი ან ნაკლებ რისჯუფს წარმოადგენენ, სურვილი აქვთ, რომ გააგრძელონ ჩვეულებრივ რეჟიმში, ექცევა დასწრები. ზუსტად 10 წამი გაქვთ, რომ უთხრათ ახლა რომ არჩევანს აკეთებენ სტუდენტები, რატომ ჩააბარონ საქართველოს უნივერსიტეტში? სოფლიოს ყველა სტუდენტი, როდესაც ირჩევს უნივერსიტეტს, ეცნობა ხოლმე რეპუტაციულ რეიტინგებს ამ უნივერსიტეტების. საერთაშორისო რეიტინგებელი კომპანიის მიერ მე ვარ უკვე სუბიექტორი, როგორც ყველა რექტორი იქნებოდა ცხადია სუბიექტორი, მაგრამ ობიექტორი არის საერთაშორისო რეიტინგებელი კომპანია, რომელიც მიუკერძოებლად აფასებს ყველა ქართულ უნივერსიტეტებს და ასეთი კომპანიის რეიტინგით საქართველოს უნივერსიტეტი არის საუკეთესო კერძო უნივერსიტეტი საქართველოში. მადლობა. საქართველოს უნივერსიტეტის რექტორი კონსტანტინე თოფურია პასუხობდა ჩვენს კითხვებს. მე გემშვიდობებით.